საქართველოში 885 საბავშვო ბაღის მშენებლობა რეაბილიტაციის პროექტი იწყება. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ქვეყნის მასშტაბით 380 ახალი შენობა აშენდება. რეაბილიტაცია კი 555 ბაგაბახს ჩაუტარდება. წელს კახეთში უკვე შენდება 9 სააღმზრდელო დაწესებულების შენობა რეგიონის გუბერნატორის მოადგილის გივი მეტრეველის ინფორმაციით. სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ყველა შენობა თანამედროვე სტანდარტებს დააკმაყოფილებს და ადაპტირებული იქნება სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებისთვის. საქართველოში ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციის პროგრამა რამდენიმე ეტაპად განხორციელდება. ამისათვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 1.3 მილიარდი ლარი დაიხარჯება. კახეთში არსებული 230 ბაღიდან სრულად რეაბილიტირებულია, ან ახალი აშენებულია, რომელიც აკმაყოფილებს აბსოლუტურად არსებულ ყველა სტანდარტს. უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში სპეციალისტების მიერ შესწავლილი იქნა თითოეული საბავშვო ბაღი კახეთის მასშტაბით. გამოიკვეთა 120 საბავშვო ბაღის სარეაბილიტაციო საჭიროებები, ხოლო 42 საბავშვო ბაღი საჭიროებს ახალ შენობას და მშენებლობები დაიგეგმება ამ მხრივ. დღეს პრემიერ-მინისტრის მიერ გაჟღერებული გადაწყვეტილების შესაბამისად, რომელიც ეხებოდა ქვეყნის მასშტაბით საბავშვო ბაღების სრულ მოწესრიგებას, რეაბილიტაციასა და მშენებლობას, თავისთავად ცხადია, ამ მიმართულებით კახეთშიც ეს სამუშაოები გაცილებით მასშტაბურ ხასიათს მიიღებს. დღეის მდგომარეობით კახეთში 9 ახალი ბაღის მშენებლობა მიმდინარეობს, მათ შორის 2 სიმაღლის მუნიციპალიტეტში, 3 ლაგოდეხში, 3 თელავში, ერთი ახმეტის მუნიციპალიტეტში.